სრულიად განახლებული თელავის სავიზიტო ბარათი ქალაქის შუაგულში მალე ტურისტები ქართული ღვინის ტრადიციებსა და ტექნოლოგიებს ერთ სივრცეში გაეცნობიან. ამერიკელმა დიზაინერებმა ისტორიული ღვინის მუზეუმის კონცეფცია უკვე შექმნეს. თელავის ისტორიულ ნაწილში, იქ სადაც ერეკლე მეორე სასახლის სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს, სრულიად ახალი სამუზეუმო სივრცე შეიქმნება. ამ ნანგრევების ადგილას, რომლის გაწმენდითი სამუშაოები რამდენიმე დღეა დაიწყო, მალე ღვინის მუზეუმი აშენდება. ამ ეტაპზე დასახმებულია 150-მდე ადამიანი. ვართ ნგრევით სამუშაოებზე, გაგვაქვს ძველი ნარჩენები. ერთ კვირაში დავიწყებთ მშენებლობას და ალბათ 250-მდე გაიზრდება მუშახელი. ღვინის მუზეუმი მერვე საუკუნის ბატონის ციხის კომპლექსის შემადგენელი ნაწილი იქნება. კომპლექსი სამეფო სასახლეებსა და ეკლესიებს აერთიანებს. მისი დიზაინის კონცეფციაზე ამერიკული კომპანიის წარმომადგენლებმა იმუშავეს. გაჩნდება ახალი ღვინის მუზეუმი, რომელიც უფრო და უფრო მეტ ადამიანს გააცნობს ჩვენი ღვინის ისტორიას, მისი სიტყვის რამოდენიმე 1000 წელს. კახეთის სიმბოლო ვაზი გახლავთ. და თელავი, როგორც ქვიანს შუა საუკუნეებში კახეთის დედაქალაქი და სამეფო ქალაქი, იმსახურებს იმას, რომ ერთი ღვინის მუზეუმი მართლა იყოს. პირველადი სამუშაოები თელავში გუშინ ამერიკული კომპანია აიდიატეკისა და ღვინის ასოციაციის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. დღეს კი მუზეუმის კონცეფცია იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლებს გააცნეს. ღვინის დაყენების უნიკალური ტექნოლოგია გაქვთ. დღეს მუზეუმში ჩასულმა ყველა ტურისტმა კარგად ინტერესდება. საქართველოს დიდი ღვინის კულტურა აქვს, მაგრამ ამ ყველაფერს პოპულარიზაცია სჭირდება. ჩვენი კომპანია ქმნის და აპროექტებს ახალ მუზეუმს თელავში. ეს იქნება უნიკალური დიზაინის მუზეუმი, სადაც ძველი ქართული ღვინის დაყენების ტრადიციები და კულტურა იქნება წარმოდგენილი. ასევე წარმოადგენთ ახალ ტექნოლოგიებს. მუზეუმი, რომლის მშენებლობაც რამდენიმე თვეში დასრულდება, სამი ძირითადი დარბაზი განთავსდება. ღვინისა და ხალიჩების ოთახების გარდა მოეწყობა მარანით, სადაც სტუმრები ღვინის ძველი ქართული წესი დაყენების ტექნოლოგიებს გაეცნობიან. მეორე სართულზე კი სადეგუსტაციო და საექსპოზიციო დარბაზები იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ქვეყანაში არსებობს ღვინის მუზეუმი, სადაც აქ ჩამოსული ტურისტები უკვე გაეცნობიან ღვინის ისტორიებს და მასთან დაკავშირებულ ყველანაირ ტრადიციებს. ღვინის მუზეუმის მშენებლობა კახეთის რეაბილიტაციის პროექტის ნაწილია, რომლის ფარგლებშიც კახეთში ყველა ისტორიული ძეგლის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ახალი მუზეუმი კი კომპლექსის შუაგულში განთავსდება და განახლებული თელავის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი იქნება.